მეგობრებო, ეხლა მე ვარ TBC კონცერტის ლაუნჯი Prime Class-ში, ანუ Prime Class-ში შიგნით კიდე არის ცალკე ჩვენთვის. და ძალიან fun, იმიტომ რომ ეხლა არავინ არ არის და ძალიან luxury place-ში ვარ რა. Free drinks, free food. Drinks ჯერ არ დამელავია, მაგრამ აი იქ არ ვიცი თუ არა არის ძალიან ბევრი drink და ეხლა წავალ დავაჩეკავდები, იმიტომ რომ მიყვარს ნიკები. და ხო, მოგესალმებით დემეს პარიზის ბიონსეს ვლოგში. როგორც გავიგე, თურქეთში მოქვს საათნახევრიანი გადაჯდომა და ამ საათნახევარში უნდა მოვასწრო ჩემი luggage ის აღება. გასვლა. ანუ არაფერთან გასვლა, უკან შესვლა და ჩაჯდომე, რომ საათი და 40 წუთიანი layover-ი მაქვს. იმედია მოვასწრებ. ძალიან ნერვიულობ რაღაცა anxiety. Anxiety. ხო, და მინდა მოვასწრებ და თან check-in-ს ვერ ვაკეთებ რაღაც ხარ ვიზიო და ეხლა კიდე გამახსენდა ამ წელს უნდა წავიდე check-in-ი გავაკეთე, იმიტომ რომ check-in-ი ვერ გავაკეთე. პიზდეც. ვერ შევჯდებით ხნაში. ეხლა წავალ და ვიჩარიჩებ შეფას. ავიღე ჩემი drink ები. რაღაც ვისკის რა. არ სო პერსონტ რომ აი დავთრე რომ თურქეთში ძალიან ბევრი მაქვს სასიარულო, ძალიან მოკლედ დროში მაქვს ძალიან ბევრი რაღაც გასაკეთებელი. ესე ძალიან ლაქშერად მარტოეული. აქ კაპარსის შემდგომ გაჭრილი. Life's good. Life's good. Peace. მეგობრებო, რაღაცა ეს მქონდა ხარვეზი გადაჯდომაზე. მგონი კიდევ მაქვს. არ ვიცი. თურქეთში ანუ ერთ ტიპს ვლაპარაკებ ეგასთან რა და ძალიან დამშვიდესავი ფანტისა. და მეორე ვეცხრობ ძალიან ისე. ჯერ იმას დამედი მეთქი ესე ხო დამიხმარეთ შეიძლება და მოდი უფრო იმი გამოსახე გადაგამისამართებო და გადამისამართა. და მოკლედ ამ ტიპმა ძალიან დამშვიდა რა. და მეთქა ესე სქენიო და მოასწრაფა თავისუფლად რა. თან გიჯიგრებენ ალბათ და მასე ვიზავ რა. და მერე იმ სქენში ძალიან ლამაზი იყო. მაგამ ქნა ეს რა და ავხედე წარმატებები და გამიგებათ გიყვარვარ. ვეცი ვარ ჩემ სიტში. და ძალიან დიდი რომ აი აქ არ არა ხო გადავსწრებ რა აი აქ. მართლა მინდა არ მოარა, რომ მინდა რომ პანჯერს დავჭრე ამ დღის განმავლობაში მეორეჯერ მიფრინავ რა. და ძალიან მიყვარს აი რა ფრენა და მაგის ყურება და იმედია აი რაღაცა დავჭრე და ეს ჩემი ხედები სხვა რამეს ახლა ჩამოვადი თურქეთში. ხო უნდა ვიჩარლიჩო აი ეს პარიზის რაღაც რა. უნდა არ ვიცი ვის სად და როგორ კითხო. და ვიშო ვინმე პეგასუსის რომ კითხო. ჟაფო თურქეთში რაღაც პეგასუსის დავინახე ეგრევე მოვადი და მგონი მიკეთებენ ხალხა და თუ გამიკეთეს სამარტოად გამოძვერი. აი ძალიან და რაღაცას ჩარლიჩობს ის და მგონი გამოდის რაღაც და ძალიან მიხარია. რო არ მიწვევს რაღაცები ჩარლიჩი. просто აი ბარგზე უნდა ვქნა გამიკეთეს ახლა მე. მაგას ვკითხო. ანუ წეღან ანუ ყურსე ელენეს ყურსას მე მიკეთე და ანუ მარშალებმა რა მიქნა ყურზე. ხო და რაც ეს მეგობრებო, იმ გოგომ გამიკეთა. ძალიან კაი იყო, ძალიან მარჯვედ გამიკეთა და ძალიან მიხარია და ეხლა მივდივარ რაღაც იმაში, ნუ უნდა გავიარო ეხლა დავიტანჯე რამ ხელა ისინი თან ქუთაისში როგორც არის რომ შეგიძლია აწიოს რადგან გაიარო შუაში, მასე არ არის რა. და იმენა უნდა დაარტყო, იმიტომ რომ ამას ვერ აწევით რაღაც არის და ეხლა მივდივარ მე და პირდაპირ პარიზში და ჩემ ფრენას არ გამაწავ. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, მართლა ძალიან მიხარია და ხერც რო გადის მოვცემ. Thank God, thank God, thank God. საშენი ისინი და ძალიან პატარა იყო და ყველა ეწოდა და ეხლა აქ შეგვიძლია საშინელი ოფისინი. ჩემი ვესტი დათი მართალი იყო, რომ მეგონებოდა ბაზარია ჩვეულებრივი, მართლა ბაზარია ჩვეულებრივი. ისეთი სიმართლე ხო მართლა. ყავა წავიღეთ არა ხარ ვფიქრობ. ჩემ boarding pass-ზე აწერია gate 203 რა და მონიტორს ავხედებ. ჩემთან აწერია 202 და რომელში შევიდე, რომელი მიფრინავ პარიზში? 5 21. Lütfen dikkat. Son çağrı. Pegasus Hava Yolları PC 1001. Düsseldorf. Okay, the fuck was that? Sevgili yolcularının So, 3, 4, yeah, I do not know which one to go to because it says both. The boarding pass says 203, and the monitor, the screen says 202. So which one should I go to? Reply in the comments. წარმატებით გადმოყვეთეთ თურქეთის საზღვარიც და სასწავლში ვართ სალოცავო. და ეხლა ავდივართ და გავფრინდეთ. Viva la France, we are in Paris. I'm in Paris. Beyoncé, I'm in Paris. I still cannot fucking believe it. I still cannot fucking believe it. Oh my gosh, I'm going to Paris to see Beyonce. Shut the fuck up. Shut the fuck up. ფული შემატკივე ჩამოვედი. ჩამოვენძრიე. Finally და ეხლა გიჟებთან მოწევა და გარეთ მანქანა მელოდება უკვე. არ შემიძლია. და უკვე ჩამოვედი ახლა. ვიწყებ დვიჟენიებს თამე. ჩამოვედი, ეხლა ზვარ აეროპორტში, მოსასწორსაც შეწევი. და ჩამოვედი ფრანგული ჰაერის ცხელია. ცხელა უკვე. გარეთ მოდო მანქანა როგორც მოგითხარით და წამოვბრძანებ სახლში ქეთია გიგუნაშვილივით. ხო და დაგაპდეითებთ მერე კიდევ ჩემო მეგობრებო და არა მეგობრებოც. ნუ არა მეგობარი ამას ვინ უყურებს არ ვიცი, რო close friend-ებში დავდებ მარტო ამ YouTube ვიდეოს ლინკს, მაგრამ არ ვიცი. იქნება ვიღაც რენდომზე შეხვდეს YouTube-ზე. აქ არ გამოსული. ეხლა წავედით. Let's explore the fucking city, cause what the fuck am I doing at home? Let's go, bitches. ვიღა დავები? ანუ მე ხადავები? ცუდად ვარ ხახა. ბოდიში. პირველ რიგში. ჩვენთვის დამოვიწყდა ძალიან ბევრი რაღაცის ჩვენება. აი, უზომოდ ძალიან ბევრი რაღაც ჩვენება დამოწვა თქვენთვის. ეიფელთან ვიყავი და ეგ დამოწვა მოჩვენებინა. და ვიყავი რაღაც ძალიან ლაგჟერი. არა, ძალიან მას ძალიანაც არა, ლაგჟერი მოლში ვიყავი. და ანუ ერთი მოლი, ერთას კაი ხანია მინდა წასვლა რომ ნახო ძალიან ლამაზი და ეს მეგონა ეს თუ არ ყოფილა. ეხლა მივიდივარ იქ და იმას განახებ სულ. დამავიწყდა გადამეღო. ესე როგორ ვიყიდე, სად ვიყიდე და ლაგჟერი მოლის. აქ ძალიან გავუერთე შოპინგში. სურათებით განახებთ. ხო. ეხლა მოვდივარ და ვიღაც რანდომ საშუალო ქუჩაში რა ადგილებს ვიტყვი, სწორედ გადამიღე მიღებენ. კი ვიცი რომ ტელეფონი მპარო, მაგრამ მე ხვდები აურა, მძიმე აურას ხვდები და ეხლა შევიდეთ ბუდაში მეთქი Vogue-ს ვიყიდით, ხო ჯერ ერთი რომ არ მომეწონა ნომერი Vogue-ის. და იმ კაცში ჩართული ის აჭარული იყო ფრანგულად რო არის რემიქსი და კი ვაუ. ხო, ვიღაც ტიპი გავიცანი Balenciaga-ს კონსულტანტი რა. და შაბათსო ძალიან კაი ფართიები იქნებაო და ვაფშე ხა ნოლა იწყება fashion week-ი და იხოდებაო იცო და კაი დროს ჩამოხვედი ძალიან და შევეტანები მას მე რომ კაი პორტებში წამიყვანოს. მეგობრებო, ეხლა არის ანუ აქ რა ჩემი ყლემჭის, ან აქ ეხლა არის საღამოს ათის ოცი წუთი. გონი ამ მზე არის ყოველ საღამოს 10:20 წუთი, იმიტომ რომ თავი მზე არის და გონი არც აპირებს ეს ჩემი საჩასპოსთან. რატომ არ ღამდება პარიზში? მე ხომ ღამეს მინდა ეხლა კონგრესში ჩემს მე ხომ ღამე არის რომ ფეხები ვარ და მომძრება იმდენი არის დღეს. მაგრამ ხვალ ან ზეგ ან მაზეგ ან ზეგ კონცერტის მერე თუ სახელი ამიქცა ამ ახლოს თუ ის მან წამიყვანა დასალევად ეტყობა კი შეჩემა ეიფელის ნახვა მინდა. მანახებს და ეგეთ. ხო და ნუ რა ვიცი. რატო არის ესეთი დღე არ ვიცი კიდე ამ დროს ამ რა ლამაზია ის. ერთი საათი კიდევ ვერ მივალ სახლში. და ნელა ვეგუები ამ ფაქტს რომ ერთი საათი კიდევ უნდა ვიარო გაუჩერებლად. და ძალიან მეზარება და გეტები არა ველოსიპედზე ფეხის ტრალის თავი ნაღდა დარგა. მეგობრებო, ეს ახლა ფეიკ მოხდილი მეგობრებო ვიყავ. ეხლა არის 10 საათი და აქ კიდე ესეთი დღე. ანუ ხო. ძალიან კაია, მართლა არა ძალიან კაი. ღამეს მინდა ნახო მე რა ხახო კუდები ცუდად ვარ. დაახლოებით 15 კილომეტრი მაინც ვარ, ძალიან დავიღალე, აი. ეს ახლამდე დაძლევის ღამდება თერთმეტის თხუთმეტ წუთზე. ხახო სიგარეტები ვიყიდე წეღან. 16. ერთ პაჩკაში რატომ ვაძლევ 16 ევროს მეტყვის ვინმე? წითელ მალბოროში, თან წითელი მალბორო და ფილიპ მორისი ქონდა მარტო ამ კაცს. გამარჯობა მეგობრებო, პირველ რიგში ბოდიშს გიხდით. გუშინდელი მთელი დღე არ ჩამივლოგებია, იმიტომ რომ გარეთ ვიყავი არც თან ადამიანთან ერთად და ამ ხო დავლოგის დრო და ხო, ვლოგის არ შეგვიშალა დღე, მაგრამ ეხლა განახებთ რაც ჰაილაითებს. იმედია მოგეწონათ ეს ჰაილაითები. ეხლა მე ვიყიდე რაღაცეები. განახებთ რეები ვიყიდე. მეგობრებო, ვიყიდე ეს აი ხო განახეთ უკვე. მერე წავედი და დავლიე ძალიან კარგი ლატე, მან ვლოგი არ გადამიღე, მაგრამ განახებთ ვიდეოს ეხლა. ხო, ხან ვიყრი ხომ ტრაქში მეროს. ხო და გამოვედი, მერე წავედი ჭამე სენდვიჩი და შევდა სენდვიჩის არაფერი არ მაქვს, როგორ ჭამდი ვიდეო. ხო. ეხლა მივიდივარ სახლში, მივიდივარ რა მიურბივარ. რომ რომ მისვლა, ტელეფონის დატენვა, ჩაცმა და მე რომ გავაჯვა Cowboy Carter Tour-ზე. მოკლედ ეხლა შევდივარ და ეხლა დავინახავ სეანსს პირველად და მინდა თქვენ ნახოთ ჩემი რეაქცია უბრალოდ და ეს raw reaction ნახავთ. ძალიან ნერვიულია. Bitch, you gotta be kidding me. ანუ მე გადავებ ხახო რა, ხო საქმე პოსტ აზრი არ ხარ. აქ ვარ უკვე. ხალხი მოდის ნელ-ნელა, უკვე ძალიან ბევრი ხალხია. და like a mechanical bull ძვრება, mechanical bull ძვრება. ეს არის ჩემი ფიტი. ხო? და რავი, ძალიან ცხელა, აი ძალიან უზამუნო ცხელა. და ია I slay. Dedicated to my behind. Behind. Don't take from me. Don't wanna be after me. You know it's Friday night and I'm ready to drive. Throw me them keys, baby, let's go. Friday night and I'm ready to drive. Throw me them keys, baby, let's go. Shake to the left, to the left. Everything you own, you right to the left. In the closet. That's my stuff, yes. Thank you so much. Y'all please give it up for my incredible band. Please give it up for my talented dancers. Please give it up for my special guest, the mic. მეგობრებო, მორჩა. რა ვიხა თუ მკითხავთ როგორი იყო, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ You'll be the ones that you're. მორჩა, უკვე მორჩა. და უკვე სახლში მივდივარ. სახლში არ ვიდივარ. მაგრამ მორჩა, კარგი რა. მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან post labor კი და post concert depression მაქვს, მაგრამ თან არ მაქვს, თან ბედნიერი ვარ. იმიტომ რომ ხვდებით ალბათ თქვენც რატომაც. Once in a lifetime experience იყო ეს ყოველივე და არ ვაპირებ ამაზე საუბრს, იმიტომ რომ ვერ ვისაუბრებ. პროსტა ერთ-ერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ მასზე ლამაზი ადამიანი არ არსებობს. I said what I said. ეს მაინც ვერ მიყიდა ჩემს საუბარ დღეს რომ გაუღვიძე დამოხვედრა შენ გიყიდეო. საყვარელია. ეხლა მივდივარ. მხოლოდ ერთი ადამიანი გაიგებს ხა სად მივდივარ, საჯუმპაოდ. სხვა ვერ მიხვდებით სად მივდივარ. ვერც ასე ვერ მიხვდებით. ხო და დღეს კიდე მინდა რაღაც მუზეუმში წასვლა. ოღონდ ნახატების არა, დიორის მუზეუმი fully booked არის. რაღაცა fashion მუზეუმი გავჩნდა, მოკლედ იქ მინდა წასვლა. და ნახოთ იმედია წავალ. და კიდე ზარაში მინდა დღეს წასვლა. დღეს თუ არა ხომ მაინც ყო ზარაში. და ასე ვსაყრელად. Bye bye. და ეხლა მივდივარ იმ გალერეაში, მოიცა მინდა გზაში ავტობუსი ან რამე რა, ანუ ფეხით ძალიან მეზარება სასვლა რა. სასვლა კი მისვლა და. ხო და. ფეხით ძალიან მეზარება და ძალიან დიდი გზა არის და ავტობუსი მგონი ის ბარათი არ მუშაობს, იმიტომ რომ დავადე გააწითვა. მაგრამ ამაში ვიზავ რა. ეხლა მეგობრებო, მე ვარ რაღაც ხიდთან. ძალიან ლამაზი ხიდი ჩანს ხიდან ეხლა უნდა განახოს სახში არის გამხდება სახში არის სამშაბათში. და მივდივარ იმ მუზეუმში, წეღან აზეც მოგიხსენეთ. ეს ხიდი რაღაცა ცეკალელი ჩანს. და ხო, life's good. I love Paris. I really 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 do. ეხლა არ ვიცი სად ვარ, რაღაც random mall-ში ვარ. მეტროში ვიყავ, მეტროდან ამოვიდა, მოლში გავიჩითე რა. და ბარემ რაღაცები რაღაც ვიყიდებ. აი ჩემთან შდევს. I love you, I love you, love you, love you. და მივეცი 13 ევრო ბიონსეს დებიუტ ალბომში. ძალიან მეგობრებო, მე ვიშოპინგე როგორც ვითხარით, ჩანს კაი არის სიყვარულად. და ეხლა მივარ ეიფელთან, ცოტა დამილდა და მინდა რომ კიდევ ერთხელ ნახო ღამის ეიფელი როგორც სიმციმებს და let's go. დილამშვიდობის მეგობრებო. ეხლა მე მაგ დღეს ბოლო დღე და კიდე გამოვედი გარეთ სასეირნოდ და ხვალ მივდივარ ისე დედამოტყმულ ქალაქში თბილისში და ძალიან მეზარება და არ მინდა. რა სხვა გზა. გუშინ რო ხარჯა პრობლემატი, უფ, ბევრი მაქვს ხო? აღმოჩნდა რომ გუშინ ძალიან ბევრი დამეხარჯა და ბევრი აღარ მაქვს. და დღეს უნდა მიყოს გარეთ ყავას და გარეთ ჭამას და იმედია მეყოფინებ. აღარ წავალ ფენსი ადგილებში. მალე გალოკებში დავდებ ყავას და შევჭამო. მეგობრებო, ვიყავი ნოტრდამშიც და ეხლა არის ახლა 6 საათი არ ვიცი ზუსტად და მაქვს 10 ევრო. კიდეში მეყოფა, იმიტომ რომ ყავა დავდე უკვე. ყანშია. თუ მშვიდება რაღაცა 3-4 ევრო სენდვიჩები, რომელიც უგემრიელია ეს შევჭამ. კიდე რავი, არ ვაპირებ სიარულს ტრანსპორტით, იმიტომ რომ ბოლოს გადამიდა რომ ყველაფერი კარგად დავაისფარო, ნუ ბოლოს წავალ სახლში მივიდე ავტობუსით და ეს ფულს არ გადავიხდი, იმიტომ რომ ხამე ძირითადად არიან ხამე კონტროლიორები. აი იმედია დღეს ხამე გამემართლებს. და ხა. პარიზი არის ჩემი საყვარელი ქალაქი. ეს არის ჩემი ბოლო დღე. და აი როგორ შეიძლება დაგვირგვინდეს ადამიანის ბოლო დღე პარიზში, ხო? აი რაღაც ლამაზი ნახავს, ლამაზი მუზეუმი ნახავს, ლამაზი ის ეს. ლამაზი მუზეუმი ნახე. ლამაზი მოლიც ნახე. მაგრამ ლამაზ მოლში ვინ ნახე? I think let's go by, I'm trying to catch myself. ანუ მოლში ვარ, ხა. ცალი ჩაფრა გავიდე, მე რო ემეშლება რომ დავდივარ ყურებ და ვერ გავედი. და უცებ მისითება ბიონსეს დედა, თინა. არა, ბიონსე არის თინას შვილი. და ბლუ. ხა. ანუ რა დავემართეთ, მე პროსტა აზრზე არ ხარ. ჩვენთვის გავარწინდი ყურები და თინა და ბლუ მიდგანან. აი, გამოყლევდი უბრალოდ. აი, მართლა, აი. მივედი, პატარა conversation-იც გქონდა, რა თქმა უნდა, გქონდა პატარა conversation-ი. ბლუსის მოსურათები არ შეიძლება. და თვითონ გადაიღე ჩემ სელფი, პატარა კაცს ხარებდა ტელეფონი გამომართა თვითონ. კამერა თუ გახსნა დაასვაიპა, დაინახა ქალბოი ქართლის wallpaper რომ მეყენა. და მეთქი, say hi to Beyonce და I will. ხა მართლა ვიტირებ. Till next time, guys. ჩემო მეგობრებო, ეხლა მივარ სახლში და ძალიან გამშვიდა. გზაში და ანუ KFC-ში ერთი პატარა მენიუ ვიყიდე 4.95 ევროდან, მიხედავი ძალიან იაფია. და ეხლა შევჭამ ისეში. მეგობრებო, ეს არის ჩემი ვლოგის ბოლო. ძალიან მიჭირს ამ სიტყვების თქმა, იმიტომ რომ არ მინდა თბილისში. მაგრამ რას ვიცოდ, რთულია ცხოვრება. ხოლო დილას მოვფრინავ. მოკლედ ძალიან ტოპ ტრიპი იყო, ძალიან კაი იყო ყველაფერი, იდეალურად ჩაიარა. ფული ზუსტად მეყო. ყველაფერი იყო იდეალური. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ წამოვედი და ტრიპი დავსრულა იდეალურად. თინა შემხვდა და ბლუ და ენჯი შემხვდნენ. ხო და რავი. See you soon მაშინ, აბა.